ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ბატონი გიორგი ოთხმეზური გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და მიერესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ლაქერნობის დღესასწაულს გილოცავთ. თქვენს ასევე. ბატონო გიორგი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ცხინვალის რეგიონის ეს ერთგვარი ისტორიული მიმოხილვა უნდა გავაკეთოთ დღეს ამ სტუდიაში. მე პირველ რიგში მინდა დავიწყოთ საუბარი გეოგრაფიული მდებარეობის აღწერით. აი ამ ეპოქაშიც რატომ გვიწევს დღემდე ჩვენ მტკიცება, რომ ცხინვალის რეგიონი ეს ისტორიულად არის საქართველოს ტერიტორია? ხო, ერთი ძალიან მართალი ბრძანდებით, როდესაც ახსენებთ ცხინვალის რეგიონს. ეს არ არის არც სამაჩაბლო, იმიტომ რომ მაჩაბლები იყვნენ, რიგითი თავადები იმ ტერიტორიაზე, თქვათ, ტერიტორიაზე მამულები ჰქონდათ, თქვათ, ფავლენიშვილებს, ფალავანდიშვილებს, ამირეჯიბებს, ასე შემდეგ. სხვაგვარი წარმომადგენლებსაც, მაგრამ დაახლოებით 30% მოიცავდა ამ დღევანდელი თვითგამოცხადებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის. ამიტომ ახლა სამხრეთ ოსეთი ხო საერთოდ ნონსენსია რა. ნონსენსია, ახლა ეს დამკვიდრდა ეს ტერმინი 19 საუკუნის 30-იან წლებში ჩნდება პირველად თბილისის ვედომოსტი გამოდიოდა ესეთი გაზეთი და ამ გაზეთში არის ხსენება პირველად 1830 წელს. და მაშინაც როგორც ტერმინი და არა როგორც ადმინისტრაციული ერთეული. მე სადამ მეფის რუსეთმა აქ ადმინისტრაციული, ოსური ადმინისტრაციული ერთეული შექმნა. ახლა ეს როგორი ამბავია, ესეთ აი როგორც ვთქვათ, მონღოლებმა როდესაც ოსები, იგივე ვთქვათ, მე-13 საუკუნეში დავით მეშვიდის, ლაშა გიორგის ძის დროს ჩამოასახლეს აქ. დავითმა არ დაუშვა ისინი, არ შემოუშვა საქართველოში, წავიდნენ და ახლა მონღოლები ბატონობდნენ მაშინ და დაასახლეს დმანისში და ჟინოვასში. მერე წამოვიდნენ და შიდა ქართლი დაიკავეს და სხვადასხვა ახლა ესეც მინდა აღნიშნო, აქ ოსები თავისი საქართველოში დასახლების ისტორიას აქედან იწყებენ. და ესეც ტყუილია, იმიტომ რომ მერე წერს გარკვევით ჟამთა აღმწერელი და ქართულ წყაროებში რომ მეფეთა შორის ბრწყინვალემან გიორგი განასხნა და აღფხურნა 3 წელი დაჭირდა იმისთვის რომ გორიდანაც გაეყარა, ისიც მონღოლების მეშვეობით დაიკავეს და შიდა ქართლიდან განასხნა და აღფხურნა იმას ნიშნავს რომ მოუკვეთა საერთოდ ფეხი და მე ჩრდილოეთ კავკასიაში ილაშქრა და იქ დაამარცხა უკვე ოსების და სხვა მთიულებიც ჩრდილოკავკასიელი და გაამაგრა ჩვენი ჩრდილოეთის საზღვრები. აი რა ისტორიულ პარალელს ავლებთ თქვენ ბატონო გიორგი, რატომ გაიხსენეთ ეს? იმიტომ გავიხსენე რომ ასევე აი იგივე ტენდენციურად რო ჩაითვალოს თქვათ ქართველების ცნობები არა. აი ბროკჰაუზის და ეფრონის ენციკლოპედია არის ძალიან სოლიდური გამოცემა, მსოფლიო მასშტაბით ძალიან მაღალი დონის ენციკლოპედია. წერია ეს პირდაპირ რომ 1860-1880 წლებში საქართველოში ოსების რაოდენობა 19,000-დან 52,000-მდე გაიზარდა. ნუ ისე თქვა მინდა, რომ არ არსებობს ასეთი ბუნებრივი მატება. მით უმეტეს ის რაც მოხდა 1922 წელს, როდესაც გამოცხადდა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი საქართველოს ტერიტორიაზე, რა. 613 ოსი ცხოვრობდა მაშინ ცხინვალში. აქაც ხელოვნურად მოხდა ჩამოსახლება, იმიტომ რომ 1896 წლის აღწერით ცხინვალში არც ერთი ოსი არ ცხოვრობს. არც ერთი. და 1922 წელს 613-ას რომ ვერ გამრავლდებოდა, ხო თუ არც ერთი არ იყო. შესაბამისად ორი მაინც უნდა ყოფილიყვნენ ერთი გალი, მინიმუმ. ხო, მინიმუმ და აი ეს 613-დან 22 წლიდან 99 წლამდე 31,000 აჭარბებდა უკვე მათი რაოდენობა. ასე არა ხელოვნური მატება ფაქტია და არა ბუნებრივი. და რატო? იმიტომ რომ ეს იყო მათი აი როგორც მონღოლებისთვის ის 22 ურდო იყო. ორი არა, ერთი იყო უпроსორად ორად გაყოფილი. ის იყო, თქვათ, მათი სამხედრო რაზმი და დასაყრდენი, ესეც იყო რუსების დასაყრდენი. და ამას რუსი ისტორიკოსები წერენ, სხვადასხვა დუბროვინი არის 19 საუკუნის ცნობილი ისტორიკოსი, ის წერს აი ეს ამბობს, რომ что повлиять на старопцевых грузинских правителей. ასე. ამ მიზნით ხდებოდა ჩამოსახლება, ანუ დემოგრაფიული სიტუაციის ექსპანსია არის არა მარტო თქვა ეკონომიკური, პოლიტიკური, კულტურული არის და ასევე დემოგრაფიული ექსპანსიაც რა. ყველაფერი კეთდებოდა იმისთვის რომ ქართველების რაოდენობა შემცირებულიყო საქართველოში და ხო გაზრდილიყო არა ქართველებს. უფრო ადვილია მე მარტივი ამართვა, აღარც ეროვნული, აღარც ხანარი ინტერესი. როგორ იყო ეს სად იყო ჩაფიქრებული ხო? კი, რა თქმა უნდა, იმ თავით იყო ჩაფიქრებული. ყოველთვის ასეა, ყველა იმპერია ესე იქცევა, ყველა იმპერია ასე აკეთებს.
თუმცა ბატონო გიორგი, მე ვერ დავაკონკრეტებ ახლა რომ არ შევცდე, მაგრამ მახსოვს ამოვიკითხე ერთ-ერთი თვითონ ოსი ისტორიკოსის აზრი, რომელიც ბრძანებს თუ სად გადის ოსეთსა და საქართველოს შორის საზღვარი. ეს ოსი ისტორიკოსი გახლავთ ალბათ აბაევს გულისხმობთ თქვენ? დიახ. ვასილი აბაევი, ეს არის, ნუ როგორ გითხრათ, ახლა ჩვენ რო გვყავს თქვათ ივანე ჯავახიშვილი, ნიკოლაი აი ამ დონის ისტორიკოსი არა, აი ესენ სულ ყველანი რო ავიღოთ ერთად რა, არნოლდ ჩიქობავა და ენათმეცნიერები და აკაკი ჩაინძე თქვათ. საინტერესო განათლებაც სადა აქვს მიღებული? თუ არ ვწდები, არა, რუსეთში მუშაობდა ბოლოს და ახლა თავიდან სად მიიღო განათლება არ ვიცი. დოქტორი იყო, აღმოსავლეთწოდნე იყო, ძალიან მაღალი დონის ისტორიკოსი იყო ეს აბაევი და სხვათა შორის თვითონ ოსები უჭირთ ძალიან საერთოდ მის საწინააღმდეგოდ რამის თქმა. მე რაღაც აი ესეთ კონფერენციებზე როცა ვიყავ, სხვათა შორის 2007-ში იყო ეს ვლადიკავკაზში. და იქ როდესაც აბაევის სახელი ვახსენე და ეს აბაევის ციტატა მოვიყვანე, სამარისებული სიჩუმე ჩამოვა და დარბაზში და ხო, როგორც ჩვენთვის ივანე ჯავახიშვილი. იმის საწინააღმდეგოდ აი ეს ვასილი აბაევი წერს სხვათა შორის ჯერ ერთი 1957 წელს აქვს ერთი ნაშრომი გამოცემული და იქ წერს რომ ქსნის ხეობაში ჩვენ ოსები ჩამოვსახლდით თუ არც ისე დიდი ხანია 200 წელი იქნებაო. ანუ იქ მე-14 საუკუნე ხო, მე-18 საუკუნე ზღვარს და აი სწორედ კონფლიქტი როდესაც იყო უკვე დაწყებული 1992 წელს რუსულ პრესაში გამოქვეყნა მისი წერილი. და აი ესეთი ისა აქვს რომ ბუნებრივი საზღვარი ქართველებსა და საქართველოსა და ოსეთს შორის ეს არის კავკასიონის ქედი და ნებისმიერი მცდელობა ამ საზღვრის მოშლისა გამოიწვევს პერმანენტულ კონფლიქტს ქართველებსა და ოსებს შორის და ქართველებსა და რუსებს შორის და ვისაც არ უნდა ეს კონფლიქტი მან უნდა აღიაროს ეს საზღვარი და ამასაც წერს რომ არც ერთი ქართული ხელისუფლება ამ საზღვრის მოშლას არ დათანხმდება და მართალიც იქნება, იმიტომ რომ ეს არის ისკონა, ანუ ძირძველი ქართული ტერიტორია და ისტორიული ქართული ტერიტორია. ბატონ გიორგი, ალბათ ამ კონფლიქტში როგორ დავარქვათ, არც ვიცი, ხო? გამოსაყოფია ყველაზე μετად სწორედ აი ეს ვერაგული ჩანაფიქრი, რაც ასე ბრჭყალებში გამოსწორს ხოლმე იმ ავტონომიის შექმნა. აი რეალურად ხო ამ ძალის მართვის გარეშე მათ არ შეუძლიათ არაფერი, ხო? ანუ ჩვენ შორის ეს ხო მართლა თავსმოხვეული კონფლიქტია. კი ბატონო, ეს რო თავსმოხვეული კონფლიქტია ძალიან კარგად ჩანს ისტორიიდანაც. ქართველებსა და ოსებს შორის არასდროს არ ყოფილა კონფლიქტები იყო 1918-20 წლებში, თუმცა არა ამ მიზნით? თუ მაგმიზნით, მაშინ შეიქმნა სამხრეთ ოსეთის რევოლუციური საბჭო. რუსეთის საქეზებით მაშინაც რა თქმა უნდა სამხრეთ ოსეთის საბჭო რევოლუციური კომიტეტი შეიქმნა, სამი აჯანყება მოაწყვეს, რუსები ცდილობდნენ მხარდაჭერას მაშინ და ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა იმათ საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი ერქვა მაშინ ჩიჩერინი იყო იმან ნოტა გამოაგზავნა რომ მან თქვენ რაღაცა ამ ოსებს ჩაგრავთ და მან გაუგზავნა რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია თქვენ არავინ გეკითხებათ აქ საქმეებში ჩარევას ეს იყო 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულების შემდეგ უკვე როდესაც რუსეთმა ცნო საქართველოს საზღვრები ჩვენ შორის საზღვარი გავლებულია და ეს საქართველო უთხრა ეხლა აი ამ 18-20 წლებში იყო, ნუ 21 წლის დასაწყისში უკვე გაუქმდა რა, 25 ფებრუარს ანექსია მოხდა ჩვენი. და შემდეგი ეტაპი კონფლიქტისა ქართველებსა და რუსებს შორის არის 80-90-იანი წლებისა რა. ხო, აი პირდაპირ სახეზია რა, როდესაც საქართველოს დააყენა საკითხი იმის რომ უნდა ჩამოყალიბდეს როგორც დამოუკიდებელი და შეიქმნა მაშინ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა და 90 იმ დროისთვის გამოცხადა დამოუკიდებლობა არა და მისწრაფება იყო ჯერ მაქამდე და ჩვენთვის მნიშვნელოვანი პროცესების დამოუკიდებლობა ზუსტად და რუსეთის იურისდიქციიდან გამოსვლა ესეთი თქვა მართლობის თვალსაზრისით არა მაშინ იწყება კონფლიქტი ეს იყო შენელებული მოქმედების ნაღმები აი ესეთი ავტონომიები არის შენელებული მოქმედების ნაღმი ყველა ტერიტორიაზე საერთოდ ძალიან ნამდვილია ესეთ აი ეროვნულ ნიადაგზე კონფლიქტის ჩამოგდება ხო
აქეთან მხრიდან თქვა ორ კაცს მოკლა, იქიდან სამს და დამთავრებულია. გაღურებულია უკვე კონფლიქტი. მით უმეტეს ყოველთვის გამოჩნდება ისეთი, ვისაც მოუნდება იმ რაღაცა პატარა ტერიტორიის მართვა, იქ უფროსობა და ასე შემდეგ. ეთნოკონფლიქტად მოიაზრებენ ხშირად, მაგრამ მე დამეთანხმებით ალბათ ბატონ გიორგი, რომ ეს არის არასწორი, მცდარი აზრი და შეცდომა პირდაპირ შეიძლება დავარქვათ, ხო? ეს ეთნოკონფლიქტის სახე აქვს მიცემული ამას, ხო? ვითომ რა მაგრამ ხო ვიცით რეალურად რაც არის. რეალურად რა თქმა უნდა ეს არის იმპერიიდან თავსმოხვეული კონფლიქტი. ახლა იცით რა შეესწრაფე 90-იანი წლების მერეც ხო ახლა იმ იგივე 21 ხო გეუბნებით 21 წლიდან მოყოლებული 90 წლამდე არავითარი კონფლიქტი არ ყოფილა. ამხელა შერეული ქორწინებები პროცენტი ასეთი მაღალი მსოფლიოში არსად არ არსებობს. მე 80-იანი წლების მეორე ნახევარშიც ექსპედიციაში დავდიოდი, მან ყველა რაიონი მაქვს მოვლილი ეს 4-ვე რაიონი და 2001 წელსაც ვიყავი მე ჩასული ცხინვალში. და როგორი იყო გარემო და აი თვითონ მაცხოვრებლების თანაც იმ 80-იან წლებში არავითარი ნიშანწყალი კონფლიქტისა არ იყო. თვითონ ოსები მეუბნებოდნენ რომ არ არსებობს ქართველებსა და ქართული ოჯახი რომ სიძიანრძალი ოსი არ ყავდეთ და ოსური ოჯახი რომ სიძიანრძალი ქართველი არ ყავდეთ. ჩვენ ერთმანეთს ხო არ დავერევით. აი ესეთი განწყობა იყო, უკვე დაწყებული იყო არა ეს რყევები საბჭოთა კავშირში. ახლა როდესაც ვიყავი 2001 წელს, უკვე ეს 90-იანი წლების ომის ტკივილი გადასული იყო, უკვე გადახარშული იყო. ფაქტიურად წაშლილი იყო საზღვარი. ახლა თუ გახსოვთ მაშინ ავტობუსები ცხინვალში დადიოდა, იმაში რაჭაში დადიოდა ცხინვალის გავლით. ეს ტოლვილები დაბრუნებულები იყვნენ უკვე. მე ვიყავი მაშინ მაგათაც ცხინვალში შევედით, გავჩერდით და ეს ფირები ვიყიდეთ. ქართულად დაგველაპარაკდა, მალამიცის ქართული. ვერც გაარჩევდი იქ ვინ ქართველია და ვინოსი. ქართული ფული გამოგვართვეს, ქართულად დაგველაპარაკდნენ. მე თირში ავედით ეს მაჩაბლების რეზიდენციად. ოსი ქალი გამოვიდა სახლიდან და მიყვა იქ და ყენდა და ბილიკი გვანახა ეკლესიასთან როგორ მოსულიყავით. თიღვაში ჩამოვედით იქ თიღვაში დავით აღმაშენებლის ასულის თამარის აშენებული ეკლესია არის. და იქ კვირა დღე იყო ქართველები, ოსები, დიდები, პატარები ერთად ისხდნენ იქ და ერთად. ანუ აბსოლუტურად არის ცნობილი. წაშლილი იყო კონფლიქტის კვალი. თან ყველაზე უფრო აი იმედი რამაც გამიჩინა ყველაზე უფრო ისეთ აი კონფლიქტის რო უკვე დავინახე რომ დამთავრებული იყო კონფლიქტი რომ თვითონ ოსებში არ იყო ქართველების მიმართ გაღიზიანება. ეს არა მარტო თქვა აი ჩვენ რო ჩავედით და იმ მომენტში. უზარმაზარი ის იყო რა ქვია იმას. ტრაფარეტი ქართული ასოებით, ავტოტეკ მომსახურება არ მუშაობდა მართალია. მეორეგან პური ეწერა, მაგრამ იგი ეს ქართული წარწერები არ ჩამოგლიჯეს, გამიგეთ. იმ 90-იანი წლების ომის დროსაც კი. ანუ ისინიც კარგად ხედავდნენ რა რაში იყო საქმე და ისინი კარგად ხედავენ და იციან რომ ეს ჩვენ შორის კონფლიქტი ეს არის ხელოვნური და ეს არის ერთადერთი მას აქვს ერთადერთი მიზეზი ეს არის დიდი იმპერია ისეთი როგორც რუსეთი. ეხლა რაც შეეხება ამ ტერიტორიას რა ეხლა ეს ეკლესიები ვახსენე. მოფენილი არის იქაურობა ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლები. ეს აი ქართულია რა, ის ხუროთმოძღვრული ძეგლები არა, კოშკებიც კი, აი ჩრდილოეთ კავკასიაში აშენებული კოშკებისაგან განსხვავდება თავისი მშენებლობის სტილი და ხასიათი ქართული. ეს ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლები არის, ზედ არის უამრავი ქართული წარწერა. ვანდალური ფაქტები თუ შეგხვედრებათ. აი ბოლოს თირის მონასტრის მაგალითად შეიძლება გავაცნოთ. აი თქვათ აფხაზეთის ტერიტორიაზე ჩვენ ვიცით რომ საუბედუროდ ბოლო დროსაც კი როგორი საოცრებები და გაუგონარი რაღაცები მოხდა. ამ შემთხვევაში როგორ არის აი ცხინვალის რეგიონი? რა ვიცი, ეხლა ვერ გეტყვით, მე რო ვიყავი მაშინ ის იქ იყო ეს ნიქოზშიც ვიყავი მაშინ და ეს წარწერები თავის ადგილას იყო და ეკლესიები თავის ადგილას იდგა თავისი წარწერებით. აი სულ რაღაც ერთი კვირის წინ თირში მოხდა ეს საშინელი ფაქტი რომ ფრესკები გადაიღება თირის მონასტერში. თირის მამათა მონასტერში ნაწილობრივ. და რაშია ეს საქმე ხა მაგალითად იმ პერიოდში იყო კიდე ახლა თან ერთი რაღაც არის ისიც სამხრეთ ოსეთის ტერმინი რო ახსენეთ 90-იან წლებში ეს ტერმინი საერთაშორისო ურთიერთობებიდან ამოიღეს საერთოდ ლექსიკონიდან ამოვიდა აღარ ამოვდნენ ცხინვალის რეგიონს ახსენებდნენ და ნუ წინა ხელისუფლებამ გადაატრიალა საერთოდ ყველაფერი რა უკუღმა დააყენა საერთოდ ყველაფერი ეს ტერმინი სადგა ისეთ ქართულ ისტორიულ წიგნში სხვათა შორის ბატონ გიორგი რა სამხრეთ ოსეთი ну ახლა შეიძლება როგორც ავტონომიური ოლქი მერე ან ასეთი იმითი იყოს მითითება ფორმულირება იყო როგორც სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი ესეთი ადმინისტრაციული ერთეული იყო
და საერთოდ აი ხა თქვენ დასვით კითხვა თავიდან რომ როდემდე უნდა ვამტკიცოთ არა ჩვენ რომ ეს ჩვენი ტერიტორია აკაკი შანიძეს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი იმისი პეტრიწონის მონასტრის ტიპიკონთან დაკავშირებით, როდესაც განიხილავს ახლა ხო გვედავებიან ჩვენი მეზობლები რომ ეს გრიგოლ მაკურიანიძე სომეხი იყო და ეს ტიპიკონის სომხურია, მაგრამ აკაკი შანიძეს უწერია კარგად რომ ეს აი რაც ჩამოყალიბებული აქვს უკვე ყველაფერი ბოლოს უწერია. ეხლა რაც გინდა თქვი და დაწერე ქაღალდი ყველაფერს აიტანსო. ну ხა აი სწორედ ამ ატანაზე მინდა კითხოთ ბატონ გიორგი დასასრულისკენ მიდის თითქმის უკვე ჩვენი დრო ისტორია ყალბდება ბოლო დროს აი გაუგონრად ხო ბევრ სტუმართან გვისაუბრია როდესაც ვეხებით იგივე აფხაზეთის იგივე ცხინვალის რეგიონის მტკივნეულ საკითხებს. რა ხდება თქვა ამ კუთხით ცხინვალის რეგიონთან მიმართებით? ну ცხინვალის რეგიონთან მიმართებით ენაზე დაწერილი თანამედროვე ისტორიას. ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით უნდათ გამოაცხადონ რომ ეს არის ესე იგი აი ერთი გაყალბება ის რომ თითქოს მე-13-მე-14 საუკუნეებიდან აქ ცხოვრობენ ოსები და ეს მათ ტერიტორია იყო. იყო ეხლა კოკოითმა ვიღაცებზე დაღმებით თქვა გამოაცხადა რომ მაშინ რომ 1774 წელს როდესაც დაიდო ქუჩუკა კაინარჯის ზავი აი ამ ზავით სამხრეთ ოსეთი შევიდა ის რუსეთის შემადგენლობაში იმ ქუჩუკა კაინარჯის ზავი როდესაც დაიდო ეხლა სამხრეთ ოსეთი მაშინ ჯერ ბუნებაში არ არსებობდა როგორც ასეთი ადმინისტრაციული ან პოლიტიკური ერთეული და იმ ქუჩუკა კაინარჯის ზავში ჩრდილოეთ ოსეთზეც არ არის ლაპარაკი ჩრდილოეთ ოსეთიც არ არის ნახსენები იქ არის საუბარი ყაბარდოზე და ყაბარდოს შემადგენლობაში შედიოდა ჩრდილოეთ ოსეთი ახლა ამის დამტკიცება იცით რატო არ არსებობს თუნდაც იმიტომ რომ ჩვენი კი არა მარტო ქართველების თვითონ რუსების გაკეთებული რუკები არის ევროპელების გაკეთებული რუკები არის 1793 წლის გიორგიევსკის ტრაქტატის მიხედვით არა ეს ტერიტორია საქართველოა და არავითარ ოსეთზე ლაპარაკი არ არის. პოლკოვნიკი ბურნაშოვი იყო იმ დროს აქ და 94 წელს მან რუკა გააკეთა, რუსი პოლკოვნიკია ეს მერე და იმ რუკაზეც არის ჩრდილოეთ ოსეთი და არის იქით. ჩრდილოეთ კავკასიაში. ჩრდილოეთი არ ქვია საერთოდ, ოსეთი ქვია უბრალოდ რა, იმიტომ რომ სხვა ოსეთი არ არსებობდა და ოსეთი ქვია და არის ჩრდილოეთ კავკასიაში და ასია ევროპელების რუკაზეც ჟოზეფ ნიკოლა დელილის დევიტის რუკა არის და ხო გეუბნები თვითონ რუსების მე არქეოგრაფიული კომისიის აღწერები არის. შიდა ქართლი ქვია თვითონ რუსულ. რა თქმა უნდა ეს არის შიდა ქართლი და ეს არის ისტორიული შიდა ქართლი და ძალიან დიდი ისტორიული უსამართლობა ის რომ ეს ტერიტორია ეხა ჩვენი იურისდიქციის ქვეშ არ არის. ბატონო გიორგი კი სამიოდე წუთი გრჩება ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ბატონო გიორგი აი გაყალბებულ ისტორიაზე დასვა შეკითხვა გიორგიმ და მე მაქვს ინფორმაცია იმის შესახებაც რომ ვთქვათ ცხინვალის რეგიონში აქტიურად იწერება, აი მუშაობს აქტიურად ეს რუსული პროპაგანდისტული მანქანა და აქტიურად იწერება გაყალბებული, აი ოსეთის ისტორია, ცალკე აღებული, სადაც თუნდაც ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომლებიც ჩვენ ვახსენეთ, შესულია უკვე არა როგორც ქართული. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენის მხრიდან ჩვენ დავუპირისპიროთ რეალური ისტორია, რაში მდგომარეობს, ჩვენი ისტორიკოსები რომ აქტიურად მუშაობდნენ ამ საკითხზე. შემდგომ ეს წიგნები ითარგმნოს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ენაზე და საერთაშორისო საზოგადოების ყურამდე მივიდეს რეალურად რა ხდება და რა შეასახება. აი ხა უნდა წამომეღო ის წიგნი, ნამდვილად დიდი ხანი არ არის გამოვიდა ასეწინი გრუზი ესე ქვია და ეს არის რუსულად სწორედ დაწერილი და სპეციალურად დაიწერა რუსულად იმისთვის, რომ გაიცნოს ეს რუსმა მკითხველმაც და არის ახლა ამაზე საუბარი, ალბათ ითარგმნება მალე ინგლისურადაც და უცხო ენაზეც და უცხოელების არის. ასე რომ ისტორიკოსების მიმართ საყდური ნამდვილად არ არის საქმელი, დაწერილი არის ყველაფერი, აღნიშნული არის. არა, ბანუ პარალელურადაც ალბათ რა შეიძლება საქმეა ჩვენ სხვა რამებთან დაკავშირებითაც ასეთ საკითხების გადაწყვეტა ხდება საერთოდ სახელმწიფოებრივ დონეზე. სახელმწიფო უნდა იყოს ძალიან აქტიურად ჩაბმული და ნუ სამწუხაროდ ასეთი მხარდაჭერა ნაკლებად იყო ხოლმე რა. ეხლა ხო გეუბნებით ითარგმნა ეს წიგნი, სხვადასხვა პრობლემები გაჩნდა ამის თარგმნასთან დაკავშირებით, თარგმნასთან კი არა გამოცემასთან დაკავშირებითაც.
ჩვენი მხრიდან? ჯერ ჩვენი მხრიდანაც გაჩნდა, მაგრამ მოგვარდა მე ეს პრობლემები. ჯერ რუსეთში უნდა დაბეჭდილიყო, მაგრამ ნუ იქ ვინც ამას ხარო დავბედო, მე არსებული ვითარების გამო შეეშინდა და უარი თქვა და შეაჩერეს ეს. აქაც რაღაცა გარკვეული პრობლემები შეიქმნა სხვადასხვა, მაგრამ ნუ მე დაიბეჭდა ბატონი ომარ გოგიაშვილი ძალიან დიდი ძალის ხმებით მოხერხდა ეს რომ დაიბეჭდა ეს წიგნი რუსულად გამოვიდა და არსებობდა. ბატონ გიორგი, იწურება ჩვენი დრო უკვე მე რამდენად ვთქვით, მაგრამ მაინც გვინდა რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენი შეხვედრა. რა სიტყვით ვთქვათ მეუფე ისაიას ღვაწლზე ამ კუთხით, რამდენად მნიშვნელოვანია მისი იქ ყოფნა აი ამ ფორმით? მნიშვნელოვანი არის აუცილებელია ეს. ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის აუცილებელი. ეკლესიამ უნდა აიღოს ეს ფუნქციები თავის ხელზე, ხო? ისიც მაინც ვიცით არა რომ ქრისტიანები არიან ოსები ხო არა? და ამ გზით მაინც და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესია ვერ აღღვევს ამ ფარგლებს არა? რომ ეს ვერ პოლიტიკურად თუ თქვათ ანგარიშს არ უწევენ არავის და ძალისმიერი მეთოდებით მოქმედებენ. რელიგიური თვალსაზრისით, საეკლესიო თვალსაზრისით ეს შეჩერებულია ხო ეს პროცესი არა და რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესია უნდა თუ იძულებულია თუ როგორ არის ყოველ შემთხვევაში აღიარებს საქართველოს ეკლესიის იურისდიქციას იმ ფარგლებში რა ფარგლებში სხვა შემთხვევაში 6 ტაძარში მე როგორც მაქვს ბატონ გიორგი ინფორმაცია 6 სხვადასხვა ტაძარში აღევლინება ახალგორის რეგიონში მის მიერ რა თქმა უნდა მე ისაიას იქ მოღვაწეობა ნუ რა ვიცი გმირობის ტოლფასი არა ეხლა ის მისი სიცოცხლე დგას საფრთხის ქვეშ ხო ყოველდღიურად იმიტომ რომ ვინ რას მოიმოქმედეს მის წინააღმდეგ კაცმა არ იცის და ეს მოგეუბნებით აუცილებელია რა და სხვადასხვა სხვა რეგიონებში სადაც ესეთი ეთნიკური პრობლემები ყოფილა ვთქვათ ომამდე შეიძლება არ მისულა საქმე მაგრამ იქაც ეკლესიას შეუსრულებია თავისი როლი გვაქვს ჩვენ ამის მაგალითები და იქ ვთქვათ დაპირისპირებული ადგილობრივი მაცხოვრებლების მოტრიალება ქართველებისგან სწორედ ეკლესიის მეშვეობით მოხდა. დიახ, ბატონ გიორგი, თქვენ მზადებით ისტორიკოსი და ცხადია, არსებობს უამრავი მაგალითი და ბევრი ამის გახსენება შეიძლება საქართველოს ისტორიიდან. აი დღევანდელი გადმოსახედიდან რო ვიმსჯელოთ და შექმნილი სიტუაციიდან და რეალობიდან, თქვათ აი წარსულის მაგალითების გათვალისწინებით. არ არის მარტივად საქმე, ხო? მარტივად რომ რამდენიმე დღის წინ საზღვარმა კიდევ გადმოიწია. ხო, უმძიმესი მდგომარეობა. აი რაში ხედავთ თქვენ, გიფიქრიათ ცხადია ამ თემაზე? როგორ გესახება თქვათ აი მომავალი? რა ფრთხილი ნაბიჯები უნდა იქნეს ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული რომ როგორც დავიწყეთ საუბარი დაუბრუნდეთ პირველ შეკითხვას რომ არ გვიწევდეს დღეს თანამედროვე ცივილიზებულ 21-ე საუკუნის სამყაროში მტკიცება იმისამ რომ ეს ტერიტორია ისტორიულად არის საქართველოსი. რაში ეცით საქმე ხა თავად ისტორიული თვალსაზრისით ამის დასაბუთება არ არის პრობლემა. თავარია პოლიტიკური საკითხის გადაწყვეტა. ცხადია. არა. ისტორიკოსები არც ერთ მხრიდან არ დაუბრუნდნენ როგორც გაირკვა ამ საკითხს. აი პოლიტიკურად ხა მე არა პოლიტიკოსი არა დიპლომატი მაგრამ უახლესი ისტორია რასაც გვაჩვენებს ხო 90-იან წლების დასაწყისში იყო ომი და ავიღოთ ის ვითარება რაც იყო 2003 წლამდე და ის ვითარება რაც არის დღეს ხო ხო ვისაუბრეთ ამაზე რა და იმ დროს შევიდე ხო თუ გავიხსენებთ თუ რაიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი გავხდით ამ ასოცირების ხელშეკრულების გარდა ყველაფერს მაშინ მოეწერა ხელი ხო არა ესე იგი მოხერხდა რა რაღაცნაირად ამ საკითხის მოგვარება და უნდა მოხერხდეს ისე რომ უნდა დალაპარაკება საჭირო რუსებთანაც და აფხაზებთანაც და ოსებთანაც დიალოგი არის საჭირო დიალოგის გარეშე არაფერი არ გამოვა ილია ჭავჭავაძე ამბობს რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდანესო ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ პრობლემები ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ამასაც ნიშნავს ხო სხვისი მეშვეობით პრობლემების გადაწყვეტა ნუ ეს არის თუმცა საერთაშორისო მხარდაჭერა მაინც მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია გვაქვს რამდენი ხანია სულ გვაქვს საერთაშორისო მხარდაჭერა ხო მაგრამ რა შედეგი და ჩვენ თუ არ ვიაქტიურეთ და ჩვენ თუ არ ვიმოქმედეთ ვერ მივიღებთ შედეგს და ეს ნაბიჯი უნდა განხორციელდეს ერთ-ერთ იმაში გადაცემაში ვთქვი ჩვენი უწმინდესის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეზე მეც სიბრძნეს ნუ დავიჩემებთ რა ნუ რავი
როდესაც პატრიარქი ჩასული იყო მოსკოვში, უმაღლეს ხელისუფლებას შეხვდა მას პუტინს და მედვედევს, ხო? რატო უთხრა რომ მიცვალებულების გამოყვანა და პერევი დამებრუნდეთო, რატო უთხრა? და რატო სხვა რამეზე არ უთხრა? იმიტომ რომ იმ ეტაპზე სხვა რამე არ შეიძლებოდა და უარს ეტყოდნენ ისე და რა. აი ესე ამას რომ მიაღწევ მე მეორე ნაბიჯი უნდა გადადგა, მე მესამე ამას ყველაფერს თან დაფიქრებით უნდა თან ნელა უნდა და თან ჯგარა მოქმედება. მაგრამ რა უყო? დრო ჩვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებს აქაც. ხო, აი მათ იმპერიულ ზრახებს რა უყოთ ბატონო? ხო გეუბნებით, მათი იმპერიული ზრახვები 2003 წელსაც იგივე იყო ზუსტად რაც დღეს არის რა. მაგრამ მოხერხდა 90-იან წლებიდან 2003 წლამდე მდგომარეობის დალაგება იმდენად რომ რა შედარებაა დღევანდელთან დიალოგის რეჟიმში დიპლომატიური მიდგომით ალბათ ჩვენ იმეც ვიტოვებთ რომ ტერიტორიული მთლიანობა აღდგება ამჯერად ცხინვალის რეგიონზე საუბრობდით თუმცა ჩვენ აფხაზეთიც ძალიან გვტკივა და მოკლედ იმედი დავიტოვოთ რომ მალე ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი მთლიანი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩვენთან მოგზაურობისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გიორგი ოთხმეზორი გვესაუბრებოდა